ინაუგურაცია მშვიდობიანად ჩაიარა. ბაიდენმა პირველი და სასწრაფო გადაწყვეტილებები ხელმოწერით გააფორმა. ბირჟები შედარებით მშვიდად ხვდებოდნენ ამ პროცესს და მიმდინარე კვირა გასული წლის მეოთხე კვარტალის მონაცემების გამოწვევების ერთგვარი გაზრდის შედეგითაც დაფიქსირდა. გარდა ამისა, მიმდინარე კვირას ამერიკის ფედერალურ სარეზერვო სამსახურში პირველი შეხვედრა შედგა და მას შემდეგ რაც გასულ კვირას სენატში დემოკრატებმა კონტროლი ოფიციალურად მოიპოვეს, ამან გაზარდა იმის ალბათობა, რომ ახალი პრეზიდენტის ჯო ბაიდენის შეთავაზება თითქმის 2 ტრილიონიანი ეკონომიკური დახმარების პაკეტის დამტკიცებისა მხარდაჭერილი იქნება. ეკონომისტები 4%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებენ, ხოლო წლურ ჭრილში 3.5%-იან კლებას ელოდებიან. დღეს საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზის განახლებასაც ველოდებით. ამ ყველაფერზე როგორი არის მოლოდინების გავლენა ბირჟებზე, როგორი იყო გასულ კვირას ქცევა, მოდი ამერიკის შეერთებული შტატებიდან დავიწყოთ და რა თქმა უნდა დავით ნიშნიანიძე გალდეტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი მოგუყვება დეტალურად. დავით, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, გამარჯობა. მე მგონი უკვე დავიწყოთ შეგვიძლია რომ მოლოდინები ძალიან აიქცა რეალობად ბაიდენის ინაუგურაციის შემდეგ, რადგანაც მოლოდინი იყო რომ მშვიდობიან ვითარებაში ჩაივიდა ინაუგურაცია და შესაბამისად ბაზრებზე დიდი ყებები არ დაფიქსირებულა. ბაიდენის გაპრეზიდენტების ერთ-ერთი ესე ვთქვათ ხაზი იქნება ის პროგნოზირებადი, ესე ვთქვათ, მისი პროგნოზირებადი პოლიტიკები, რაც ცალსახად ასე ვთქვათ ნაკლოვანება იყო ტრამპის ადმინისტრაციის შემთხვევაში, როდესაც უფრო მეტი გაურკვევება იყო ზოგადად ბაზრებისთვისაც. ორშაბათი, რა თქმა უნდა, დასვენება იყო მარტინ ლუთერ კინგის დღესთან დაკავშირებით, ეს რომ მოკლე სავაჭრო კვირა დაფიქსირდა ამერიკაში, თუმცა ამ მოკლე კვირის მანძილზეც სამივე ინდექსმაც საკმაოდ კარგი ზრდა დააფიქსირა, განსაკუთრებული ზრდა დააფიქსირა ნასდაყის ინდექსმა, თითქმის 4%-ზე მაღალი ნიშნული, რა თქმა უნდა, ეს ტექნოლოგიური აქციების ფონზეც მიმდინარე კვირა და მომდევნო კვირაც საკმაოდ საინტერესო არის ტექნოლოგიური აქციები, სადაც მაგალითად Microsoft-ი, Apple და Facebook და Tesla ასე შემდეგ დაიწყებენ ეს უკვე შედეგების გამოცხადებას, მეოთხე კვარტალის შედეგების გამოცხადებას, რაც ცალსახად გვაჩვენებს სულაც თუ როგორ დაასრულა წელი აი ამ ასე ვთქვათ ტექნოლოგიურმა კომპანიებმა. ასევე წინა კვირას გაიზარდა ეს რომ ტელეკომუნიკაციის აქციები იმის ფონზე, როდესაც Netflix-მა საკმაოდ დადებითი შედეგი დადო და საკმაოდ დიდი ზრდა დააფიქსირეს ესე ვთქვათ გამომწერებშიც, რამაც მოლოდინს გადააჭარბა. რომ დაუბრუნდეთ ეს ვთქვათ ბაიდენის პოლიტიკას და მის საპრეზიდენტო ვადას, დაიწყო რა თქმა უნდა მისი საპრეზიდენტო ვადა ტრამპის პოლიტიკის ეს ვთქვათ რაღაც გარკვეული ელემენტების გაუქმებით. ერთ-ერთი რისი გაუქმებაც მოუხდა იყო ასე ვთქვათ საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან გამოსვლის გაუქმება, ანუ ამერიკა მაინც დარჩება ჯანდაცვის ორგანიზაციაში. ასევე საყურადღებო არის მისი ასე ვთქვათ კონტრიბუცია კოვაქსის პლატფორმაზე. კოვაქსის პლატფორმაც უნდა აღინიშნოს, სადაც ბაიდენის ადმინისტრაცია საკმაოდ აქტიურად მუშაობს და მისი დაპირება ეს ვთქვათ ერთ-ერთი თავის მოსახლეობისთვის არის, რომ ისინი შეიძინენ 1 მილიონ ვაქცინას ყოველ დღე პირველი 100 დღის განმავლობაში, თუმცა აქ ეს ვთქვათ ცოტა უბრალოდ დაფიქსირდა, რომ წარმოუშვა კითხვები, რომ ეს 100 მილიონი ვაქცინა მხოლოდ 100 მილიონი ამერიკელისთვის იქნება ერთჯერადად საკმარისი თუ 50 მილიონი ამერიკელისთვის არის განსაზღვრული, რომელსაც ორჯერ უნდა მიიღოს ესეთი ვაქცინა. აგრეთვე საინტერესო იყო ჯენეტ იელენის პოზიციაც, რომელიც უნდა დაინიშნოს დიდი ალბათობით ხაზინის ესე ვთქვათ სეკრეტარად და შესაბამისად მისი პოზიციაც არის ის, რომ ეკონომიკის მხარდაჭერა ჭირდება და შესაბამისად უნდა მოხდეს ძალიან დიდი ნაბიჯების გადადგმა, რასაც აგრეთვე ემხრობა ბაიდენის ადმინისტრაციაც. ეკონომიკური ინდიკატორებს რომ გადავხედოთ, უმუშევრობის მაჩვენებელი კვირის ჭრილში შემცირდა წინა თვეებთან მიმართებით, თუმცა მაინც მაღალ ნიშნულზე დარჩა, რაც არის 900,000. ასევე საინტერესო არის უძრავი ქონების ბაზარზე განვითარებული მოვლენები, სადაც ცალსახად მთელი კორონავირუსის განმავლობაშიც, პანდემიის განმავლობაშიც დაწყებული გაზაფხულიდან უნდა ითქვას, რომ ამერიკის უძრავი ქონების ბაზარი საკმაოდ ძლიერად ვითარდებოდა. ამჯერად ანალიტიკოსების მოსაზრებით და ეს დათვლებით სულ რაღაც წელიწად და 9 თვე არის საკმარისი, რომ სახლი გაიყიდოს, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი არის, რაც არ დაფიქსირებულა 1992 წლის შემდეგ. ასე რომ უძრავი ქონება საკმაოდ კარგ ზრდას აფიქსირებს ამერიკაში.
ამავე დროს მიმდინარე კვირაში ევროპაშიც ელოდებიან ეკონომიკური მაჩვენებლების გამოქვეყნებას და მათ შორის იქნება მთლიანი შიდა პროდუქტის განახლებული მონაცემები გერმანიასა და საფრანგეთში. რამდენად იქონიებს ეს გავლენას ბირჟებზე და წინასწარი მათი რეაქციები როგორი იყო, მით უმეტეს რომ მეოთხე კვარტალის მონაცემები, კერძო სექტორის ვთქვათ შედეგები, ანუ ცალკეული კომპანიებისა ასევე ახლდება ევროპაშიც. ევროპაში ბირჟებმა შედარებით ასახა ის მოლოდინები, ესე ვთქვათ, რასაც სახელმწიფოები აღიარებენ, რაც არის შესაძლოა გაგრძელდეს, ესე ვთქვათ, ლოკდაუნები. ჩვენ ვისმენთ, რომ ევროპის თითქმის ძირითადად ყველა ქვეყანამ, მათ შორის გერმანიამაც დაანონსა ლოკდაუნის გაგრძელება. დანიაში უნდა ითქვას, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირველად მოხდა, ესე ვთქვათ, საყოველთაო ლოკდაუნის შემოღება. ასევე საყურადღებო იყო ირლანდიის მაგალითიც, რაც მარტში გადაიტანეს, ესე ვთქვათ, ლოკდაუნის გაუქმება და ასევე ბრიტანეთის მაგალითით, სადაც განაცხადეს, რომ ჯერ კიდევ ადრე არის საუბარი იმაზე, თუ როდის დასრულდება. ეს საერთო ჯამში, ესე ვთქვათ, ქმნის იმ მოლოდინებს, რომ შესაძლოა, რა თქმა უნდა, ახალი შტამის ფონზე ეს ლოკდაუნი გაგრძელდეს და შესაბამისად აისახა კიდევაც ინდექსებზე შემცირებული არის, ესე ვთქვათ, ევროპის კონტინენტზე ძირითადად ყველა ინდექსი, მათ შორის ყველაზე მეტად მაინც შემცირებული არის იტალიის FTSE MIB ინდექსი თითქმის 1.3%-ით. ასევე იტალიაზე უნდა ითქვას და მის პრემიერ-მინისტრ კონტეზე, რომელმაც მოიგო, ასე ვთქვათ, ხმათა უმრავლესობა პარლამენტში და ასევე მოიგო მხარდაჭერა 22 მილიარდის პაკეტზე, რომელსაც მოახმარს კორონავირუსის პანდემიის შედეგად დაზარალებულ ბიზნესებს დაეხმარება ეკონომიკის ზრდაში, თუმცა მოლოდინი არის, რომ ცოტათი ბრძოლა მაინც მოუწევს სენატში ხმის მოპოვებისთვის. რაც შეეხება ინგლისის ცენტრალური ბანკის პოზიციას, აცხადებენ მისი თავმჯდომარე ენდრიუ ბეილი აცხადებს, რომ მოლოდინს აჟღერებს, რომ მიმდინარე წლის მეორე ნახევრიდან მოელიან ეკონომიკის გაჯანსაღებას. ასევე მთავარი ეკონომისტის თქმით, ისინი მოელიან, რომ უკვე მეორე ნახევარში ნელ-ნელა შემცირდება, გაზრდილი ასე ვთქვათ, ვაქცინაციის ფონზე, ნელ-ნელა მოიხსნება შეზღუდვებიც, ნელ-ნელა ასე ვთქვათ, შემცირდება დახმარების ელემენტებიც და ეკონომიკა ასე ვთქვათ, აიდგამს ფეხს. რაც შეეხება ასე ვთქვათ, ობლიგაციების ბაზარზე, ასევე უნდა ითქვას, რომ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა ბანკიდან გამოვიდა ესე ვთქვათ, მესიჯი, რომ ისინი ანელებენ ობლიგაციების შესყიდვისთვის გამოყოფილი ეს უფრო თანხის ათვისებას, რამაც შედეგად ეს უფრო გაზარდა ევროზონის ობლიგაციებზე შემოსავლიანობა. არსებულ ობლიგაციებს. ამავე დროს შეგვიძლია პრინციპში ვთქვათ, რომ ჯანეტ იელენი უკვე არჩეული არის სენატის მხრიდან ფინანსთა მინისტრად 84 ხმით მიიღო მხარდაჭერა. არჩევნები შტატებშიც წარმატებულად შეიძლება ითქვას, რომ დასრულებულია. იაპონიისკენ რომ გადავინაცვლოთ, ერთი კვირის ჭრილში შედარებით უცვლელი იყო ნიკეის ინდექსი ამ მიმართულებით, თუმცა მოლოდინი იმისა, რომ შეიძლება რაღაც ცვლილებები იყოს, აქაც არსებობს, მათ შორის იაპონიის პრემიერ-მინისტრს სხვათა შორის დაოსის ეკონომიკურ ფორუმზე ელოდებიან, როგორც ერთ-ერთ მთავარ ხელმძღვანელ პირს, ვინც იქნება ამ ფორუმის როგორ შეიძლება ერთ-ერთი წამყვანი მნიშვნელოვანი ფიგურა. რა ხდება ამასობაში იაპონიაში ამ ვითარებიდან გამომდინარე, რაც უკავშირდება კორონავირუსთან შედარებით აღდგენის პროცესს? იაპონია მეგონი წელს საკმაოდ საინტერესო кейსი იქნება, საინტერესო ქვეყანა იქნება, შაშა რა თქმა უნდა ჩინეთი გახდათ ეგეთ სტატუსში და რანგში. იაპონიასთვის ასე ვთქვათ, ორი ძირითადი მიზეზი არსებობს ამისთვის. პირველი, რომ პრემიერ-მინისტრი ჯერ კიდევ ახალი არჩეული არის, მომხსენებათ ეს რაღაც 6 თვის წინ მოხდა, თითქმის პრემიერ-მინისტრის არჩევა, საკმაოდ რთულ ვითარებაში მოუწია მოსვლა და საკმაოდ ესე ვთქვათ, რთული დავალებები დახვდა წინა პრემიერისგან. ასევე მნიშვნელოვანი არის, ესე ვთქვათ,
იაპონიის ასე ვთქვათ წელს მოგეხსენებათ რომ უნდა გაიმართოს ესე ვთქვათ ოლიმპიადა და შესაბამისად მნიშვნელოვანი არის იაპონიის ესე ვთქვათ გამკლავება ვირუსთან. იმ ფონზე, როდესაც ინფიცირების დონე იზრდება, იაპონიის მთავრობაც ესე ვთქვათ ზრდის ვაქცინის შესყიდვის რაოდენობას, დამატებით 12 მილიონი ვაქცინის შესყიდვა მოხდა Pfizer-ისგან, რაც საერთო ჯამში ასე ვთქვათ რომ შევაჯამოთ საკმარისი არის იაპონიის მოსახლეობის ნახევარზე მეტისთვის ასე ვთქვათ რომ მიაწოდონ ეს ვაქცინაცია და ერთ-ერთი დაპირება სწორედ პრემიერ-მინისტრისაც ახალი არჩეულ პრემიერ-მინისტრისგანაც სწორედ ეს იყო რომ პირველი 6 თვის განმავლობაში ის მოახდენდა ესე ვთქვათ მოსახლეობის ნახევარზე მეტის ესე ვთქვათ ნახევარზე მეტისთვის ამ ვაქცინის მიწოდება. რაც შეეხება ეკონომიკურ ნაწილში წინა კვირას გაიმართა ესე ვთქვათ იაპონიის ცენტრალური ბანკის საკომიტეტო შეხვედრა, სადაც უცვლელი დატოვეს მოკლე და გრძელვადიანი საპროცენტო განაკვეთები. ასევე საინტერესო არის ესე ვთქვათ 4 მიმართულებით ესე ვთქვათ საპროცენტო და ვითარების განვითარება ესე ვთქვათ ფინანსური მაგალითად ერთ-ერთი არის როდესაც ფინანსური ინსტიტუტი რომელიც ფლობს ესე ვთქვათ მიმდინარე ანგარიშს საპროცენტო განაკვეთი დატოვეს -0.1%-ზე. ასევე მნიშვნელოვანი არის ის რომ იაპონია განაგრძობს ობლიგაციების შესყიდვას, რათა შეინარჩუნოს ნულოვანი საპროცენტო განაკვეთი 10 წლიან სახაზინო ობლიგაციებზე. ასევე აქტიურად მონაწილეობენ ესე ვთქვათ ETF-ებისა და უძრავი ქონების ტრასტების შესყიდვის მიმართულებითაც და ეს საერთო ჯამში ეხმარება ესე ვთქვათ კაპიტალის ბაზრის ზრდასაც და ცოტა სტიმულის მიცემაში ღებულობს მონაწილეობას, მაგრამ საერთო ჯამში ამის მიზეზი ერთ-ერთი არის რომ შეინარჩუნონ ესე ვთქვათ ინფლაციის 2%-იანი ნიშნული. მათ აგრეთვე გადახედეს ესე ვთქვათ ეკონომიკურ ზრდასაც, დიახ, და გაამჯობეს ეს 10 პუნქტით -5.6%-დან -5.5%-ზე და ასევე მომდევნო წლის ზრდასაც გადახედეს, სადაც ოდნავი ასე ვთქვათ გაუმჯობესება მაინც დადეს ესე ვთქვათ ზრდისთვის მოლოდინი არის ის რომ იქნება 3.6%, მაგრამ 3.9%, თუმცა კიდევ ერთხელ რეალობა გვიჩვენებს თუ საით წავა მომდევნო წელი, მოგეხსენებათ რომ მიმდინარე წელი უბრალოდ არსებული ფისკალური წელი იაპონიისთვის თავდება 31 მარტს. ჩინეთისკენ გადანაცვლებისას ისევ ამერიკასთან მოგვიწევს გარკვეული პარალელების გავლება იმ ფონზე, რომ ჩინეთმა გაასაჩივრა გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ჩინურ კომპანიებს არ ექნებათ შესაძლებლობა ამერიკულ ბირჟებზე იყვნენ წარმოდგენილები და ამავე დროს აქტიურად მიდის მუშაობა იმისათვის, რომ 10 წლიანი ობლიგაციები, რომელიც დეკემბერში დასრულდა, შედეგები იყოს კარგი სავარაუდოც. მოდი ჩინეთზე ვთქვათ ერთი-ორი სიტყვით რა ხდება და ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობებში რა მოლოდინები არსებობს იმ ფონზე, რომ ძალიან ბევრი ოფიციალური პირისგან მოვისმინეთ რეკომენდაცია ჯო ბაიდენის მისამართი, რომ უნდა განახლდეს დიალოგი ჩინეთის ქვეყნის ლიდერთან. ჩინეთში მთავარმა ასე ვთქვათ საფონდო ინდექსმა ზრდა დააფიქსირა 1%-ზე მაღალი ზრდა დააფიქსირა. რა თქმა უნდა, უკვე ყურადღების ცენტრში არის ამერიკას და ჩინეთს შორის ურთიერთობა და თუ როგორ ესე ვთქვათ ფორმას მიიღებს ეს ურთიერთობა. მოგეხსენებათ და აღარ შევჩერდებით ესე ვთქვათ ტრამპის ადმინისტრაციის დროს თუ როგორ დაძაბული ურთიერთობა იყო ამერიკასა და ჩინეთს შორის. თუმცა ბაიდენის ადმინისტრაციის დროს მიუხედავად იმისა, რომ არ მოელიან რიგ ცვლილებებს ძირითად საკითხების მიმართულებით, მაინც არის მოლოდინი რომ ამერიკას და ჩინეთს შორის ოდნავ პროგნოზირებადი მაინც გახდება ესე ვთქვათ ვითარება და ესე ვთქვათ ტვიტერიდან გაგებულ ინფორმაციებით არ მოგვიწევს ინვესტორებსა და ბაზარს რეაგირება და ახალი ამბების ათვისება. ერთ-ერთი საინტერესო кейსიც ესე ვთქვათ ტესტ кейსი შეიძლება დავარქვათ არის ის რომ ტრამპის ბოლო გადაწყვეტილებით როგორც თქვენ აღნიშნეთ 3 ტელეკომუნიკაციის აქციების დელისტინგი უნდა მოხდარიყო, ესე ვთქვათ, მოხსნა უნდა მოხდარიყო ბირჟიდან, თუმცა მათ მაინც გადაწყვეტილება გაასაჩივრეს და ეს გასაჩივრება, რომელიც დაახლოებით 1 თვის ფარგლებში ესე ვთქვათ გვეწოდება პირველადი შედეგები, იქნება ერთ-ერთი ტესტ кейსი იმისა, თუ რა დამოკიდებულება შეიძლება ჩამოყალიბდეს ამერიკასა და ჩინეთს შორის. ასევე მნიშვნელოვანი არის ესე ვთქვათ იმის ხაზგასმა, რომ ჩინეთი ერთადერთი დიდი ქვეყანა გახლდათ, დიდი ეკონომიკის ქვეყანა გახლდათ სოფლიოში, რომელსაც ზრდა დააფიქსირა 2.3%. ну რა თქმა უნდა მეოთხე კვარტალის შედეგი საკმაოდ შთამბეჭდავიც იყო, წლის ჭრილში მეოთხე კვარტალი გაზრდილი არის
ესე ვთქვათ 6.5%-ით. ძირითადი ზრდა მაინც დაფიქსირებული არის ექსპორტის ხარჯზე და ეს თუ ჩავშლით კიდევ ესე ვთქვათ ექსპორტს, უფრო ესე ვთქვათ პერსონალური კომპიუტერების და ელექტრონიკის მიმართულებით. ჩინეთი ამერიკასთან ერთად ერთ-ერთი ესე ვთქვათ ყველაზე დიდი ბაზარი არის კლიენტების ხარჯვითი ნაწილისთვის. გულისხმობ იმას, რომ საცალო ვაჭრობის ზრდის მოლოდინი საკმაოდ მაღალი არის. ეს უკანასკნელი გაიზარდა კიდევაც 4.6% დეკემბერში, თუმცა ამ წლის განმავლობაში განსაკუთრებით მაღალი სეგმენტის ასე ვთქვათ, ძვირად ღირებულ პროდუქტებისთვის ზრდის მოლოდინი არის თითქმის ასე ვთქვათ 50%-მდეც. ანალიტიკოსების მოსაზრებით, ასე ვთქვათ, ჩინეთის მდიდარი მოსახლეობა, რომლებიც ვერ ხარჯავენ, ასე ვთქვათ, თავიანთ დანაზოგებს, თუნდაც მოგზაურობაში ან სხვა ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ვაჭრობით, ყურადღებას გადაიტანენ არსებულ ჩინურ ბაზარზე, არსებული, ასე ვთქვათ, luxury ხეშათო ვთქვათ ინგლისურად თქოს მოუშველიებ პროდუქტების შეძენით. აქვე უნდა ითქვას, რომ ჩინეთში საკმაოდ ბევრი აღმოჩნდა ესე ვთქვათ ეგეთი მილიონერები, რაც ესე ვთქვათ 1.58 ესე ვთქვათ მილიონერი გააჩნია ჩინეთს. ისედაც არ უჩიოდნენ არათუ მილიონერებს, მილიარდერებს Forbes-ის სიას თუ ჩავხედავთ, ჩინელების რაოდენობა მე მგონი მეორე ადგილზე ჯერჯერობით, მაგრამ საკმაოდ სწრაფი ტემპით უახლოვდებიან შეერთებულ შტატებში და შეერთებული შტატებიდან მილიარდერების რიცხვს. მადლობა დავით ნიშნიანიძე, გალტენ დაგარტის საპროკურორო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.